სალამი მეგობრებო, გისურვებთ პოზიტიურ დღეს. დღეს ვამზადებ მწვანე ლობიოს კარტოფილთან ერთად. მე ძალიან მიყვარს მწვანე ლობიო და ყველანაირი ლობიო მიყვარს, საერთოდ კარტოფილიც მიყვარს ისე თუ ასე. ჯერ ყველაფერი გავასუფთავე, დავჭერი სასურველ ნაჭრებად და დავტეხე სასურველ ზომებად. მერე გავრეცხე, რა თქმა უნდა, და ჩავაწყობ ახლა ქვაბში, ყველაფერს მოსახარშად დავდგავ. სანამ ჩვენი ქვაბი იდუღებს და ჩვენი ლობიო და კარტოფილი მოიხარშება, იქამდე გავამზადებ კიდე სხვა რაღაცეებს. ესეც ასე, გარეცხილი ყველაფერი მოვათავსე ქვაბში, დავამატე წყალი და წავიდა გაზზე მოსახარშად. ეხლა კი დავჭრი ხავსს, დავჭრი ნიორს, ასევე მაქვს გახეხილი პამიდორი. ასევე დავჭრი მწვანეს, აქ არის ქინძი, ოხრახუში და რეჰანი, ძალიან მიყვარს რეჰანი. დავიწყეთ ახლა მომზადება. აქ ხედავთ კარტოფილი და ლობიო იხარშება. იქამდე ახლა მოვთუშავ ზეთში ხავსს და ნიორს, დავამატებ გახეხილ პომიდორს, ასევე დავამატებ ტომატ პასტას. ეს ყველაფერი ერთმანეთში კარგად ჩაიშუშება და უკვე მზად რო იქნება, გადავიტან ქვაბში. დავამატებ სვანურ მარილს, ჩვეულებრივ მარილსაც ცოტას, ასევე მწვანილებს და ცოტა ხანი ამოვადუღე. მე ძალიან მომეწონა, ძალიან გემრიელი გამოვიდა. თუ თქვენც მოგეწონებათ, შეგიძლიათ გაამზადოთ და მიერთვათ. ძალიან დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. სიყვარულით რუსკა.